შვადრემ შვიდობის მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ უსმენთ არდაი დარდოს ჭოშ მარტად ქართულ ტალღას და მიუხედავთ იმის რომ დღეს არის სამშაბათი დია 5-ზე ну ცოტა დავაგვიანეთ ხო რაღაცა 10 წუთი რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ რუსეთში მოღვაწე პოპულარული მომღერალი ნოდა რევია მოგესალმები ნოდარ გამარჯობა ჩემთვის წარმოუდგენელია ძალიან სასიამოვნო და ძალიან გახრებული ვარ ვარ თქვენთან ერთად მე ძალიან მიხარ ეს რომ გვესტუმრეთ ან აქვე მინდა გადაცემის საწყისვე აღვნიშნო რომ დღეს ჩვენს გადაცემაში დაპრემიერდება შენი ორი ახალი სიმღერა ასევე გვექნება ცოცხალი შესრულება და საკმაოდ ისე დატვირთული გადაცემა გველოდება უახლოესი ერთი საათის განმავლობაში ახლა გვითხარი როგორ ხარ როგორ განწყობაზე იმყოფები და როდის ჩამოხვედი საქართველოში უკვე 10 დღე არის ძალიან კარგად ვარ მომენატრა საქართველო ჩემი ბია და ჩემი ახლობლები ჩემი საქართველო და ბუნება საქართველოს ხალხი ვიყავი ბათუმში ვიყავი კახეთში და ობოდიალო თბილისში რამდენად ხშირად ახერხებ ხოლმე საქართველოს მე როგორც ვიცი ზაფხულობით ხო რამდენიმე ინტერვიუს გადავავლე თვალი და ძირითადად უფრო ზაფხულობით ხო ძირითადად ზაფხულობით ოღონდ როცა მაქვს საშუალება ჩამოვდივარ ხოლმე აუცილებლად 2019 წელს ვიყავი საქართველოში 4-ჯერ და რა იყო ამის მიზეზი 4-ჯერ რომ ჩამოხვედი ერთხელ ჩამოვედი როგორც აი დასასვენებლად და 3-ჯერ ვიყავი სამსახურის თაობაზე იყო ანუ რაღაც კონცერტები იყო ალბათ ხო ჩაკეტილი კონცერტები იყო კიდე მინდა რომ გავუსვა ხას რომ ეს იყო 2019 წელს 19-ში მას შემდეგ გავიდა უკვე რამდენი წელი და არ ყოფილხარ ანუ მსგავსი ძირითადად პრინციპში შემდეგ უკვე მალევე კოვიდიც დაიწყო ეს პანდემია და კი რა არის გასაკვირი როცა ჩამოვდივარ აქ სამსახურო მუშაობის თაობაზე აქ რუსეთის კორპორატივებზე რუსეთის ღონისძიებაზე მუშაობ ხოლმე და აი საქართველოს ჯერჯერობით ქართულ ღონისძიებას ვერ დავესწარი სამწუხაროდ იმედი მაქვს რომ გამოესწრო კი აუცილებლად იცი რა არის თავი ეს სიტუაცია და ეს პანდემია დავამარცხოთ და ყველაფერი ნუ თავისთავად იქნება მე მინდა ახლა ჩვენ დავიწყოთ ყველაფერი თავიდან რა საკიდან მღერის? ნუ შენ ხო პირველად სტუმრობ ხო ჩვენს ტალღას არ დაიდარდოს. ჩვენმა მსვენელმა იცის რამოდენიმე შენი სიმღერა და განსაკუთრებით დიდი პოპულარულობით სარგებლობს სიმღერა ჩურჩული, რომელიც ასე აქტიურად დაპრემიერდა ჩვენს ეთერში. მე თვითონ ჩემს ეთერში დაპრემიერდა ჩვენ სატელეფონო ზარით დავაპრემიერეთ ეს სიმღერა. კი. და დღემდე ასე ითხოვს მსმენელი და მოდი დავიწყოთ ყველაფერი თავიდან. რა სახში წავიდა ნოდა რევია სანამ აი იმ პროექტებში ასე წარმატებულად მიიღებდი მონაწილეობას. გასაგებია, ნუ პატარაობიდან მღერი ვარ. მშობლები ხელს არ მიშლი. პატარაობაში არ მიშლიდა. ხელს გიწყობდნენ ალბათ ხა პერეკეთ. მიწყობდნენ. ხო და მეც მინდა რომ მივმართოთ ჩვენ მსმენელებს, რომ თუ თქვენი ბავშვები მღერიან ან ხატავენ ან ცეკვავენ, პირიქით უნდა მოეხმაროთ რომ განვითარდეს ეს ანუ რისი ნიჭიც აქვს ფაქტიურად მშობელმა ხელი უნდა შეუწყოს ხო გვერდში დაუდგეს ხო და ეს მინდა რომ მივმართოთ ჩვენ ანუ შენ შემთხვევაში ეს იყო იყო ასე და არ მიშლიდნენ ხელს ეს არის მთავარი ხო და მე მიყვევი სხვადასხვა პროექტები სხვადასხვა ოჯახში ვინ მე მღერი შენთან ნოდა პროფესიონალურ დონეზე არავინ არ მღერის ოღონდ აი როცა უგდებ ყურს ჩემი ბიძები კარგად მღერიან мама ჩემიც კარგად მღერის როცა არის რაღაცა სუფრა და ღონისძიება. ხო და პროფესიონალურად არავინ არ შენს გარდა. ჩემს გარდა. კიდე ნუ მღერიან კარგი ყური აქვს და კარგი ხმა. და რომელიმე ცნობად მუსიკოსთან თუ ქონდა შეხება აი აქ სანამ წახვიდოდი იქ იგივე მუსიკალური განათლება თუ გაქვს მუსიკარ აქ მე ვსწავლობდი ციცნო ციცქიშვილთან იყო ასეთი ძალიან ცნობადი პედაგოგი და პიონერთა სასახლეში მე ვსწავლობდი ამქალ ბატონთან ხო და მე წავედი და უკვე იქ 11 წლის ვიყავი როცა გადავედი როცა გადახვედი უკვე და იქ ხარ იქ ვარ და ვარ იქ მოღვაწეობდა იქ ვასახელებ საქართველოს რომ მე მაქვს ამისი
იმედი და ამისი ძალა რო ვთქვა რომ იქ მართლა მასახლებს საქართველოს და მინდა რომ სხვა ქვეყნებში საქართველოსე ილაპარაკონ მხოლოდ კარგად. მხოლოდ კარგი და მხოლოდ კარგი. კი ბატონ. რუსეთში არის უფრო დიდი კონკურენცია ალბათ დამეთახმები. არის. და შენ შემთხვევაში როგორ მოხდა აი ამ გზის გავლა? იმიტომ რომ საკმაოდ რთულია ხო ვიდრე საქართველოში ალბათ დამეთახმები. დაგეთახმები ოღონდ ყველგან არის კონკურენცია და კონკურენცია ეს კარგი არის. როცა არის კონკურენცია, ადამიანი უფრო განვითარებული ხდება. იმიტომ რომ უნდა გააკეთოს უფრო კარგად და უფრო სხვანაირად ვიდრე სხვამ რომ უფრო დაინტერესოს ადამიანი ხო და კონკურენცია ეს არის კარგი. ხო და მე კონკურენცია, ну ეს არ მეშინია, იმიტომ რომ მე იმის ფიქრი მაქვს, რომ ყველა ადამიანს ექნება თავისი დამსახურებული ბედი. Ну რაც არის ის მოხდება. მთავარია რომ არიჯდე სახში და მთავარია რომ გააკეთო ის რაც არის საჭირო. და ყველაფერი კარგი მოვა ადამიანის. და თუ შეგიძლია გაიხსენო თქვა ის ადამიანი, ვინც იგივე რუსეთში თავიდან აი ამ პირველ ნაბიჯებში დაგეხმარა. იმიტომ რომ მუსიკალურ პროექტებშიც მიიღე შენ მონაწილეობა ფილიპ კირკოროვის ერთ-ერთი დიდი სიმპათია იყავი, ხო? და მოდი აი გავიხსენოთ ეს მუსიკალური პროექტები და ის ადამიანი, ვინც აი შენს გვერდით იყო. Ну, მე როცა ვიყავი 17 წლის, მყავდა შეყვარებული და მამამისი აი არის ასეთი ქალაქი ჭუმენი, ეს იქ რუსეთში ციმბირში არის, ხო? და იქ მოღვაწეობდა როგორც კულტურული ну, როგორ გითხრათ, как культурная деятельность. Угу. Ребята, ну. Хода. დამეხმარა იმითი, რომ მომცა ის ღონისძიებები, რომ იქ გამოვიდე და რომ შენი თავი წარმოგეჩინა და გემღერა და შეგესრულებინა სიმღერები, ხო? ხო და ისე ადამიანი, რომელიც აი პროტეჟე, ასეთი არ, ну, არავინ არ მყავდა. სად არის ახლა ეს შენი შეყვარებული? გავშორდით უკვე. ხო და ну, ვასილი პუსტინიკოვ, ერქვა ამ კაცს და მომეხმარა ხელი, იმიტომ რომ პატარა რო იყავი 17 და 18 წლის, მომცა იმისი საშუალება, რომ გამოვიდე სცენაზე, სხვადასხვა სცენაზე, ციმბირში, რომ მივიღო იმისი ოპტ. გამოცდილება. აი ამ სიტყვას მე ვიდა რომ ეს სიტყვა მინდა რომ თქვა უკვე 5 წუთი და ვერ ვიხსენებ. არა უშავ, შეხო შევთავთი თავიდანვე, რომ რაღაცნაირად დავეხმარებით ერთმანეთს. წარმატებული ეთერი თაკო, მოგიკითხეს ჩვენმა რადიო მსმენელებმა, მინდა შეგახსენოთ, რომ გარდა იმისა, რომ შეგიძლიათ გვისმინოთ ჩვენს უდარდელ ტალღაზე, ჭეშმარიტად ქართულ ტალღაზე არ დაიდარდო, ასევე შეგიძლიათ გვიყუროთ ჩვენს Facebook გვერდზე რადიო არ დაიდარდო და მოვიდათ რომ იმისა, რომ ახლა ცოცხალი შესრულება შევთავაზოთ ჩვენს რადიო მსმენელებს. ეს გახლავთ სიმღერა ჩურჩული, რომელზე ჩვენ ძალიან ბევრი ვისაუბრე და მე მაინტერესებს, ეხლა ჩვენ ეთერს მიღმა ასევე აღნიშნეთ ის, რომ ეს სიმღერა მიუხედავთ იმისა, რომ რამოდენიმე წლის წინ დავაპრემიერათ, ეხლა უფრო მეტად პოპულარული ალბათ დამეთახმები TikTok-ის, Instagram-ის მეშვეობით. შენ როგორ შეაფასებდი აი ამ თემას? ასე ხდება ხოლმე. ასე ხდება, რომ სიმღერა გამოვიდა, ჩემი სიმღერა გამოვიდა 2017 წელში. და 2020-ში უფრო გახდა პოპულარული. ეს კარგია, ხალხმა აიტაცა უფრო TikTok-იდან და Instagram-იდან და ეს მიხარია ძალიან, რომ ხალხმა იცის ჩემი სიმღერა და ძირითადად რუსეთში და ძალიან მიხარია, რომ რუსები რომ მღერიან ამ სიმღერას ჩემ კონცერტებზე. ისე მაინტერესებს შენს Instagram-ზე საკმაოდ ისეთი ბევრი ღონისძიებებია, ბევრი კონცერტებია, სადაც ჩემ მღერი და ყველაზე მეტად რომელ სიმღერას ითხოვენ შენი რეპერტუარიდან ან თუნდაც ქართული სიმღერები და ყველაზე მეტად რომელი მოსწონ შენი შესრულებით? ჩურჩული, ლალა, ასეთი სიმღერა და მახინჯი ვარ. ძალიან უყვარ და კონცერტების მერე ყველა მეუბნება, რომ გთხოვთ იმღერეთ უფრო მეტი ქართულ ენაზე, თქვენ ძალიან გიხდება და ჩვენ ძალიან გვიყვარს ქართული ენა და ქართული სიმღერები და გთხოვთ იმღერეთ უფრო მეტი ქართული. ძალიან კარგია, რომ მათ ისეთი დამოკიდებულება აქვს და უყვართ ქართველებს. რუსეთში ახლა როგორ აცხადებენ? ნოდა რევია. ანუ აძულად წარმოსადგმელი სიტყვა? ამბობენ ასე. არ უჭირთ. ნადარ რევია. ნადარ რევია. და ასე ამბობენ.
არის, ნუ იქ რატომღაც ოს არ ხმარობენ. ნოდარ очень редко, ძალიან შეიძლება ლაბარაკო ასე. ნადარ, ესე იგი. ნადარ რივია. გასაგებია. კარგი, ხა შენ ჩურცულს რაც შეხება, აღნიშნე რომ არანჟირების ავტორი შენ ხარ. შენ თავად თუ წერ სიმღერებს? ადრე არ წერდი. და ახლა გამიხსნა უკვე ამის ნიჭი და წერ, უკვე დავიწყე. გაქვს რამოდენიმე სიმღერა უკვე შენ დაწერილი? მაქვს, მაქვს ერთი გამოშვებული მაქვს, მაგრამ მაინც მინდა, ნუ, რო ვთქვა, რომ გასაგებია, რომ ჩვენმა ნიჭიერმა კვენეტაზე დამიწერა სიმღერა, ოღონდ მაინც ხო მე გადავაკეთებ როგორც მე ვგრძნობ ამ სიმღერას, შევასრულებ ისე როგორც ვგრძნობ. როგორც ჩვენ წარმოგიდგენია, ხო? როგორც მე წარმოგიდგენია, ყველა სიმღერაში არის შემი გული და სული. ხო და ესეც ავტორობა არის, მე ასე ვფიქრობ. ხო და ისე არის სიმღერები, რომელიც მე დავწერე, ოღონდ არ არის ისეთი პოპულარობები, რომელიც ვთქვი უფრო ადრე და აი ჩურჩული, ლალა და კიდე არის ადნონიება დევუშკა ბელამ, ეს დაწერილი არის ძალიან ბევრი ვიცინე, ესე იგი ერთ-ერთ სიმღერას ასრულებ ინსტაგრამზე თუ არ ვცდები. по-моему, дура, თუ რაღაცა, ხო? თან იქ გაქვს კომენტარი მიწერი, რომ ესეთ სიმღერაო, მე მგონი უფრო ისეთიაო, ხო? გაჰიტებადიო. ხო, ხო, იმიტომ რომ ახლა ესეთ ტენდენცია არის, რატომღაც უსმენენ არანორმალურ სიმღერებს. და არანორმალურს და აშკარად ისეც მარტივს ძალიან, ხო? პრიმიტიულს, რომელიც ძალიან ისე ადვილად გემღერება და ადვილად რჩება. ხო, ასე, და ეს უბრალოდ ხუმრობა არის, რომ ხალხმა რომ გაიცინოს და კარხაზიაზე რომ მოვიდეს. კარგი, ახლა შენ შეყვარებულზე წინა ჩართვაში ისაუბრე და მე ერთ-ერთ ლაივსაც ვადევნე თვალყური და იქ იყო ნათქვამი რაღაცა მარგარიტა, по-моему, ხო, რაღაცა რომ დაშორდით თუ ასე შემდეგ. Ну, ეს ალბათ ბევრ ქალბატონს აინტერესებს ახლა შენი ახლანდელი მდგომარეობა, ასე ვთქვით. არის თუ არა ნადარ რევია შეყვარებული, მოდი ასე ვთქვით. არა ვარ შეყვარებული, არც მყავს შეყვარებული. ხო და ჩემი, ну, დიდი ხანია უკვე მარტო რა ვარ, ხო და ჩემ, ну, ჩემთვის უკეთესი არის, რომ ვიყო მარტო, ვიდრე ვიყო იმ ადამიანთან, რომელთანაც არ ვგზნობ კომფორტულად 100%-იანად და მე მინდა რომ ეს ურჩიო ყველას. ალბათ იცი რა არის პრობლემა, საკუთ რთულია, ხო, ქალბატონისთვის, როცა ესეთი პოპულარული ადამიანი ყავს გვერდზე, ხო, ალბათ იყო ეს ეჭვიანობის თემები, ეჭვიანობის თემები არის ხოლმე, ხო. ოღონდ მარტო მე სულ იმას ვდილობ, რომ ჩემ ქალბატონო, როცა არის ჩემ გვერდზე, რომ არ იფიქროს ამაზე და არ იგრძნოს. ეს არის, მე მგონია, თაყვარის თემა და ეს არის სიყვარული. პატივის თემა. პატივის ბოდიშით, ბოდიშით ხანახან მეშლება სიტყვები. არა უშავს. კარგი, ახლა ვისაუბროთ იგის პირველ სიმღერაზე, რომელსაც დავაპრემიერებ ჩვენ შესრულებით. ეს არის ყველასთვის ნაცნობი, უკვდავი და უბერებელი სიმღერა, პატაცინა სამოთხე. როდის გაჩნდა იდეა, ვისეკუთვნის იდეა ის, რომ შენებური ვერსია წარმოგედგინა ამ სიმღერის? პატარაობაში ერთ 15 წლის ან 14 წლის როცა ვიყავი, მამაჩემმა მომასმენა ეს სიმღერა. ხო და მე ძალიან მომეწონა ეს სიმღერა. ოღონდ გასაგებია, რომ 18, 19 და 25 წლის ბიჭმა ვერ შეასრულებს ნორმალურად ამ სიმღერას, იმიტომ რომ არ აქვს იმის ცხოვრების მანძილი გასული, რომ იმღერო გულზე და ცხოვრებაზე და ჯოჯოხეთზე, რომელიც ეტევა ამ პატარა გულს. ხო და უკვე როცა გავხდი უფრო მოზარდი 29 წლის და მაქვს უკვე რაღაცა ბარგი უკან, შემიძლია რომ უკვე ამ სიმღერას რაღაცა გზა უკვე განვლილია. განვლილი მაქვს და უკვე შემიძლია რომ ვიმღერო, ვიგრძენი და აი 2020 მე ერთე წელი მიდის და ამ წელს გავაკეთე სიმღერა, კლიპი მე გადავიღე ვლადიკავკაზში, იმიტომ რომ არ შემეძლო ჩამოსვლა აქ თბილისში, მაისში გადავიღე. მე თვითონაც დავომონტაჟე ეს კლიპი, იმიტომ რომ ჩემთვის წარმოუდგენელი იყო, ვის უნდა მივცე ეს კლიპი
ეს გადაღებული რაღაც ვიზნა ანდოი მონტაჟი ისე გააკეთოს როგორც მე მინდა რომ აი ხო გასაგებია მე ვიცი ეს კადრი უნდა იყოს იმნა ამ სიტყვაში ხო და მე თვითონ დავამონტაჟე ეს კლიპი და აი 16 რიცხვში ორ შაბათს იქნება პრემიერა ამ სიმღერას ყველგან YouTube-ში YouTube არხზე აიჭერთება აუცილებლად ყველგან იქნება ხო და მინდა რომ მოусმინოს ჩვენმა ქართულ ხალხმა ეს სიმღერა ჩემ შესრულებაში. აა ესე იგი ძალიან კარგია. ფაქტობრივად დღეს რადიო პრემიერა შედგება და 16-ში ყველა კლიპის პრეზენტაცია იქნება YouTube არხზე და ჩვენი მსმენელი ამ ახალ ვერსიას ჩვენი ეთერის მეშვეობით შეიყარებს და შემდეგ უკვე YouTube არხზე ეხილავს ამ სიმღერაზე ვიდეო რგოლს. საომალო გეგმებზე ვისაუბროთ და აქვე ვისაუბროთ აი ამ სიმღერებზე, რომელზეც მუშაობ იგი გიგა კვენეტაძესთან ერთად, ხო? საკუთის ხშირად თანამშრომლობთ თქვენი ერთობლივი დუეტიც არის რუსულ ენოვანი, საკმაოდ პოპულარული. ერთი თვის უკან გამოუშვით სიმღერა, ქვია დევუშკა მაიე მიჩტი. ხო და ძალიან კარგი სიმღერა არის, ძალიან კეთილი, კარხასიაც მოყვან მოვა ადამიანი, როცა მოусმენს ამ სიმღერას, ხო და აუცილებლად მოусმინეთ ეს სიმღერა. მოკლედ ესე იგი გიგა რა სიმღერებსაც წერ, შეიძლება ითქვას რომ ყველა ჰიტია. შეიძლება რა ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ძალიან იჭერი კომპოზიტორია ხო და გასაგებია რომ ჩვენ ვირჩევთ ხოლმე სიმღერას, მაქვს ნოდარი 100-100 სიმღერა და რომელი ვიმღეროთ ან რომელს იმღერებ. ხო და გასაგებია რომ გიგა ბევრ კარგ სიმღერას წერს. ჩემთვისაც და სხვა არტისტებისთვის, მომღერლებისთვის. რომელ ქართველ შემსრულებლებთან გაქვს იგივე რუსეთში, ვთქვათ, მეგობრობა? მეგობრობა ეთერი მერიაშვილი. ჩემი და ისე ვთვლი გელა გურალია, გიორგი მელიქიშვილი. აჰა, მელიქიშვილი. სხვათა შორის ჩვენ ეს Facebook-ი ვიცნობთ ერთმანეთს, მაგრამ ძალიან მინდა პირადად გავიცნო, ეხა მოგვარეები ვარ ბოლოს და ბოლოს და ძალიან მიყვარს გიორგი და ვაფასებ მის ნიჭს. ძალიან კარგად მყარეს და იმედი მაქვს, აი ვიცი, ან გიორგი ჩამოვა, ან მე ჩამოვალი და იგავიცნობ. კარგია, გიოს მოკითხვა, გიგა კვენეტაძე თბილისში ამე როგორც ვიცი და მოვიკითხოთ აქვე. და სანამ გამგზავრება რუსეთში იქნება და მოახერხოს და გვესტუმროს კიდეც. სიმღერა არიტირო, მაგრამ მე ამ სიმღერიდან მახსოვს მხოლოდ ამხოლოდ ერთადერთი სიტყვა ისეთია. ყველაზე ჰიტავოი სიტყვა, რაც კი ამ სიმღერაში ჟღერს, არის მეკეტება. მეკეტება შენზე. ხო, მოდი მოგვიყევი აი ამ ისტორია ამ სიმღერის. Ну, ისტორია გამომიგზავნა გიგამ სიმღერა, მაქვს ასეთი სიმღერა, არანჟიროვკა იყო თვით თავისი. კარგი იყო არანჟიროვკა, ოღონდ მე ჩემთვის გადავაკეთე, როგორც მესმის. ხო და კიდე ჩვენ გამოუშვებთ რუსულ ენაზე ამ სიმღერა. ოღონდ რუსულ ენაზე ტექსტი უკვე დავწერე მე. აჰა. თვითფრინავში ვიყავი და დავწერე უკვე ტექსტი რუსულ ენაზე. ხო და იქ მეკეტებას მაგიროთ თუ გახსოვს რა სიტყვა. აი და ისკრი გარეთ კროზაკი პაი სე ლამუხ ეტელ პრანგულად არის ეტელ ნუ ეს არის სიყვარული სელამუხ ეს სელამუხ ხო და სიმღერა არის სიყვარულზე რომ ქალბატონებმა რო არ იტირონ რო იყვნენ სიყვარულში და უნდა ვატაროთ ხელის გულზე უნდა ვატაროთ აუცილებლად აჰა გასაგებია ესე იგი რუსულენოვანი ამ სიმღერის ვერსიის ტექსტი იქნება შენი ამ შემთხვევაში ვისი არის ტექსტი ქართულს გიგას მუსიკაც გიგასი, არანჟირება უკვე ჩვენია. თქვენი ხო, ერთობლივი, რომ სტუდიაში შეიწერა? არ აქვს მნიშვნელობა. კარგი. და კლიპის გადაღება სხვა რაპირებ ამ სიმღერაზე. ვნახოთ თუ ხალხი აიტაცებს, აუცილებლად გადავიღებ. კარგი, იმედი მაქვს ეხლა მოსკოვში რომ დაბრუნდები, აუცილებლად მოგვისმენ ხოლმე, იმიტომ რომ ინტერნეტით შეგიძლია არ დაიდარდოს უსმინო და აი რაღაცა ნახო, გააკონტროლო მსმენელმა როგორ მიიღო ესა თუ ის სიმღერა, რომელიც დღეს დაპრემიერდება, ანუ ორ სიმღერაზე მაქვს საუბარი და აქვე ორი ოდეს სიტყვით საომალო გეგმებზე. მე როგორც ვიცი, ორ დღეს შენ უკვე მიდიხარ საქართველოსთან და გაქვს თუ არა რაღაცა დაგეგმილი უკვე რუსეთში. ის რაც ვიცი და რაც შეგვიძლია რომ
იგივე ექსკლუზივის სახით აღნიშნოთ ჩემს გადაცემაში. Ну, გასაგებია, როცა ჩავდი 12 რიცხვში მე ჩავფრინდები უკვე მოსკოვში და 13 რიცხვში უკვე მაგ გასტროლები სხვა ქალაქში, კრასნოდარში. ხო და გასაგებია მეწება უკვე გამოსვლები და ასე შემდეგ. ოღონდ ჩემთვის ესა სურვილი რომ საქართველოსში რომ გავაკეთო კონცერტი და დადგება ის დღე რომ აუცილებლად გავაკეთებ დიდ კონცერტს, სადაც შევკრიფავ ჩემ მეგობრებს და ჩემ ნოდარევია და მის მეგობრებს. ხო. და ჩემ მსმენელებს. ალბათ ეს ყველაფერი პანდემიის დამარცხების შემდეგ მოხდა. და ყველას უსურებ ჯანმრთელობას და კარკასიაც, იმიტომ რომ კარგად უნდა იფიქროთ შემოკარგო, შემოკარგებო, ვინც უსმენს ამეთერს, რომ არაფერი ცუდი არ შეგხვდეს. კი, გეთახმები. მე მასზე 4 ტალღა გადავიარე, უკვე პოზიტიურად და კომედი არ მეკარებ. კი, კი, კი. მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის. მე მინდა უამრავი წარმატება გესურო. და იცი უკვე როდის დაბრუნდები საქართველოში? გეგმავ წელს ჩამოსვას თუ არა? ამ წელს კიდე ჩამოვალავთ, ან ოქტომბერში, ან ნოემბერში. გასაგებია. იმედი მაქვს შემდეგ უკვე ახალი სიახლეებით აუცილებლად გვესტუმრები. დიდი მადლობა დაგემშვიდობების საუკეთესო სურვილებით. ძალიან ბევრმა რადიო მსმენელმა მოგიკითხა. ნოდო თავარია რო არ გამლანძღა. არა, არა. გულებს აგზავნიან შენი მისამართით, გეფერებიან და უხარიათ ის რომ წარმატებები ნოდარს, ნოდარის მოკითხვა ვუყურებთ. მისი ოჯახის წევრები ძალიან გვიყვარს მის სიმღერები. აა, ყველა ოჯახის წევრები უნდა იყოს ალბათ. მოკითხვა ნოდარ ზუგდიდიდანო. ო, ზუგდიდი, გამარჯობა. მოკითხვა დიდი. Ну, сролият საქართველო მოვიკითხოთ. Машин დიდი სიყვარულით. Мадлоба კიდევ ერთხელ და ჩვენი გადაცემა რადიო დუეტი დასასრულს მიუახლოვდა. ჩვენი გადაცემის სტუმარი გახდათ ნოდა რევია. მოვისმინოთ მისი ახალი სიმღერა არიტირო. იგივე მეკეტება შენზე. მოისმინეთ, შეაფასეთ და რასთორია შეიყვარეთ. არ დაიტარეთ.